კი, მის საფა ინტერესებში იყო. და უშუალოდ რა დარღვევა არის? მისამართი ფიქტიურია, გოგონა, პირადობაში რაც არის. მისამართი არარსებული მისამართია. ანუ მე-15 მიკრორაიონის მე-6 კორპუსი ფიზიკურად არარსებობს. და დამკვირვებლებმა თუ დააფიქსირეს, ან რაიმე რეაგირებაზე მათ თუ დაკავშირებით. კი, დააფიქსირეთ საჩივრებს ტექსში ხო? ესე იგი, აქ ხდება როგორ პირდაპირ აკვენტებება იმასე ამურშევლის დაჭერა, ეს პირდაპირ ასე ვთქვა, პირდაპირ გამორთმევა, ჩაღასების ჩაწერა, ხარდაჭერა თავის რაღაც რეგულებში აღნიშნა. აგერმოთა ჩემს უკან რაღაც ოთახი არის, იქ არის ბუდე რაღაც ეკითხებიან, ნამდვილი ხმა შემოვიდა. ამოთახ საწერია უკაც რაღაც გამგისოდა. გამგისოდა, კი, ანუ საბოშო. ჩვენ ინფორმაცია რო იქ გამგეიმყოფება, ბაყი საბოშო ბაყის. მე ფასავთ ვიძახიო გამგი არავინ არ ნაებს. იმიტომ რომ დღეს დასვენების დღე არის, არ შემიძლია და იქ ბაღი ანუ არ მუშაობს დღეს, საბოლოოდ არც გამგერ არ უნდა იყოს, არც მასწავლებელი ასე თუ არ იღებს თქვა. რაღაც ღიაც არ უნდა იყოს თავის თავზე. ხო, ასრულს ფიზიკში არის, ანუ გვერდზე თუ უნდა დააფიქსირო, დააფიქსირო გვერდზე არის ბუდეთელი კოორდინატორის, საბოლოოდ ნაციონალური მოძრაობის. აი, პირდაპირ ის მიდის, აი, ზოგი ძახს და ფულებიც უდებს, ზოგი პირადობი უდებს, სხვა პირადობები და ასე შემდეგ. პირდაპირ ანუ ხალხის დაჭერა მიდის ღიათ, ესე რომ თქვა. ანუ თქვენ ამბობთ, რომ აგიტაციას ეწევა. თავისთავად, აი, ზოგი აგიტაცია, ზოგი თავის ხალხს იზიდავს, მაგრამ რა თქმა უნდა, ხოიცო შეიხარ დაჭერია, არ უნდა მასე წუხება, თუნდაც შევა თავის პოზიციას დააფიქსებს. არ უნდა საავშნობათან დაჭერა და მოდი აქ შემოხაზე და შეაში შეტანა. ხოიცო შენი მოხარდა. ხალხი ვინც გამოდის, ან ვინც შემოდის ამ შენობაში, იქ შედიან, ჯერ და შემდეგ შედიან. ზოგი იქნება გამოდის, ესალვეო მიდიან, რაღაცებს ეუბნებიან, ზოგი პირიქით იქნება რომ არომოდიან არჩევის საარჩევნოში, ჯერ მათთან მიდიან, რაღაცებს ელაპარაკებენ და შედიან. ხა ის ასე ელაპარაკებენ, ზოგი არ ვიცი, პროექტი ის ვერ მიუღებს ესე რომ. კი, ალბათ. ესე რომ. ალბათ, რომ ეს ორივე ზონას დადის ახლა ხალხი ხედავს, მე არ დამინახე ფირად ფული, მაგრამ იძახია რომ არის რაღაც თანხებზე ლაპარაკი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ამ ოთახში შემოდენ ადამიანები, რომლებსაც უწევენ აგიტაციას, არიან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები. არასამუშაო დღეს შეიძლება განგის კაბინეტი ღია იყოს. ფონელი პირი არის და უნდა იყოს აბა. არა. არა, სამშაბათი არის, იმიტომ რომ მე ვარ ყარაული და სხვაგან ადგილიან მაქვს. სადაც ოთახი მქონდა, მაგათი იყო. მაგათ ჰქონდათ დაკავებულები და ისინი იყვნენ. ჩვენს ჰქონდა დაკავებულები. კი, მაგრამ ეს გამგის ოთახში შემოდი ხარ და ანუ ხალხი შემოდის რამდენადაც. აბსოლუტურად არ არის. მე ვარ, ეს არის და სხვა არავინ. ყარაულები ვარ. ხალხი ასე შემოდის. ვი ხალხი იყო შემოსული? არა, ხალხო, ხა დამკვირვებლები ამბობენ, რომ აქ შემოდიან ადამიანები. ხუილი. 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 თუ ისა თქვა, რომ გაჩენდი არავინ არ შემოდის და რა უნდა თქვა? თავიანთი ხალხი რომ დაარიგეს, აი აქ და. ივა და ტელევიზორში და რაღაცაში ხვედავდნენ. ხალხო, გარეთ აგიტაცია არის, კანონი არ ქცევა. შიგნი, აქ შიგნი რაც არავის აგიტაციას არ უწევს. ზუსტად მოწნების ხალხია, რომ უკვე აჩენებს ხმამისა, გამრენ, გამოვლენ, გამრენ, გამოვლენ და გამყარე რამოდენიმე. მე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი ხარ, ხალხო. არავის ხარდაჭერია. რატო უსმევთ ხალხს, რომ მოცნების ხალხი გაყარეთ? არ გავყარე. 10 ჯერ შემოვიდნენ და იმათ უთხე, რომ ერთხელ ხომ ეცით ხმა, ძალიან ვთქვით, გადით გარეთ. მეორე მათ არავინ არ შეუშვებს. ხო და იმიტომ რომ არავინ შეუშვებს, იმიტომ. არავით არის, არავით არის. ხალხს აჩნევს და უთხურსავთ, რომ ვითომ აქ აგიტაციასა უწევთ. ნაციონალური თქვია, რომ ადამიანებს დაახლოებულება მანქანია. ჯერეთი ორმაგი თანამშრომელი ვარ მე ბაღის, ვარ მე, ნეცმა და ბიჭი არის ჩემი დარაჯი. აგერ დადეს გარეთ, ჩემი ბიჭი რომ შიგნი იყავიდე და მე ხალებთან ვერ დავდი. და ჩვენ აი აქ ის აი ესები უნდა აი ეს დარაჯი.
სრულიად შემთხვევით აპრილის თვეში დამიკაკუნა პოლიციამ და მეუბნება რომ აქ თუ ცხოვრობს მამედოვი ოქტავია. მე უთხარი არ ცხოვრობს, მე თქვენთან არის ქალბატონი ჩატერილიო. გადავირია გავსულედი, არა მე უთხარი მაგისანა პიროვნება, ისე იგი ძებნიდა პოლიცია, დამნაშავეა ვიღაცა. მეორე დღესვე წავედი საჯარო რეესტრში და ნახე ჩემი სამართლე მართლა არის ეს მამედოვა ოქტავია 2007 წელს მიწერილი. იმ წუთშივე დავწერე განცხადება და მაისის თვეში 31 მაისს ამოწერეს ჩემი სახლიდან. დღეს მოვდივარ აქ და ვხედავ რომ ისევე მამედოვი ოქტავია ისევე სიაში არის. საჯარო რეესტრიდან მომივიდა წერილი რომ ამოწერილია 31 მაისს. ეს დოკუმენტი მიდებს სახლში, ხა ვერ მოვასწარი, უბრალოდ წამომეღოთ. დიახ, აქ რა გიქნის კომისიის? აქ არ, ჩვენ არ ვიცით, ეს სიები გადმოგცა საჯარო რეესტრმა და იქ მიბძანდით და ხვალე იქ უნდა მივიდე. თქვენ საჩივარი თუ დაწერეთ ამასთან დაკავშირებით? ახლა მე რა ვიცი, აქ მოვედი და ვთქვი, იქიდან გამოვედი გამწარებული რომ რატომ ეხა რას მატყუებენ, რატომ მატყუებენ, სადვეზე ო სამართალი უკვე აღარ ვიცი ამ უსამართლო ქვეყანაში და ვის მივაკითხო აღარ ვიცი უკვე. ხო წავა საჯარო რეესტრში და ვნახოთ რას მეტყვიან. ეტყობა აქ მომწესო, ჩვენ იქიდან გადმოგვწესო ეს სიებიო და მიაკითხეთ იმასო. ასე გამწეს იქ პასუხა კომისიის თავმჯდომარე. ცდილობენ რომ ესე იგი გააყალბონ არჩევნები.